ეს ჩინელები სპეციალურად დამახვედრეთ აქ, რომ ვერ გავიდე იქამდე. არავინ არ დაგახვედრა. პროვოკაციებს ნუ აწყობ რა. მე მოვაწყებ. და ნუ გიხარია რა პახოდუ რა. საფლავების ჩამოშლა მიხარია? არ ვიცი მე შენ რა გიხარია. შენ რა გიხარია? რომელ კომპანიას წარმოადგენ? აუ ეს ვინ არის ამ? ვინ არ მიცი? შენი დედას შევეცი მე რა. აი ლადო რა დაგე? გააჯვი აქედან. რა რა. ვერავის ვერ გადაუღუნო. უზრდელი რო გამოდი აქეთ ერთ წამს. ვინ ხარ კი არა გააჯვით აქედან მე. გამოართვი შტატები რა. შენი დედა შევეცი. მე გეუნებით ყველას. გადი კაცო იქით, ვინ ესე? ვინ გეკითხება შენ ჩემ დრონს სად წავიღებ? წადით. შიგნით შედით. რა გინდა დრონი არ ავწიო? ვინ გეკითხება შენ რატომ არ უნდა ავწიო? მიცვალებული არ მყავს ამოსასვენებელი. თქვენი გულისთვის ვერ აკეთებენ და ვერ ვაკეთებ სამუშაოს. ჩვენ რო ამოასვენ? ხელს? რო გვიღებენო, მაგიტო ვართ გაჩერებულებიო. ჩამოიღე ეგ მეთქი. აი არ გინდათ ხო ეხლა შეეშვი. სპეციალურად გააკეთეს ეხლა ეგ ამბავი. ჩვენ არ ვუშლით ხელს. ბიჭო იქით მეთქი გითხარი რა, გელახარ თუ ვინა ხარ გელავარ. ჩამოიყვან ეხლავე და გააჩერე რომ დაიწყონ მუშაობა, მკვდრები ამოვიღო თორე დამეხორცინებით იცოდე ეხლა კაცო. ნუ იმუქრებით ხო? მათ ჩემი კარგი დღეს მდგომარეობაში შევდივარ. მკიდია იცოდე თქვენი შევდივარ ოღონდ არ გინდა. ფეხებზე მკიდია მე. თავს გავიგე, გავიგე. ტელევიზიაში არ გამომაჩინო იცოდე.